სკოლა მთავრდება. ყველა ბავშვს მაგრად უხარია. და ჩვენ ჰარდკორის ეპიზოდებს ვაგრძელებთ. GMG Squad! მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Minecraft ჰარდკორის თამაშს, ეს არის რიგით მესამე ნაწილი და ჯერ კიდევ ცოცხლები ვართ. What the fuck, bro? აი, what the fuck? და წინა ვიდეოს კომენტარებს ველოდები, ჯერჯერობით სახელი არ დაწერე და მხოლოდ ერთი კომენტარია. და წინა ვიდეო ავიდა 4 ლაიქზე, აქვს 40 ნახვარაც. აი, სტუდია არ. მოკლედ, ეხლა რო შევტრიალდებით, ჩემს სახლს ვერ იცნობთ. ულამაზესი სახლია. აი, მაგარი სახლი გამომივიდა ძალიან. მზად ხართ? 1 2 3 და ოპა. ანუ აქ ხიდი გავაკეთე, იცით რატო? ძალიან ბევრი წვალება მომიწია, ოღონ მართლა 1 4-5 საათი უეჭველი ვაკეთებდი ამას. და კაროჩე ძალიან ბევრი წვალება მომიწია, ეს ხიდი იმიტომ გავაკეთე, რომ აი ბევრ ხეებს ძირითადად გადავჩეხავ, ოღონ მართლა უკვე გადავჩეხავ. აქ ჯობია ესე წყალი იყოს და იქით ამ მხარეს კიდე მინდა ნავსადგურის გაკეთება და აქაც. ხო და ნუ მაგას მე უკვე ყველაფერს მოგიყვებით აქ. მოდი ჯერ ხიდი განვიხილოთ, ხიდი არის უმაგრესი, აი ძალიან მაგარი ხიდია. აქ ესეთი სინათლეები რო განათებული ხიდი გქონდეს, ასე ბოლოში გავდივართ. აქაც განათებულია და ესე მოკლედ ნახავთ, აქ ეს ფანჯრები, დიდი ფანჯარა ჩავსვი საკმაოდ. ცოტა ნიგატივების მიმობოძე და ძალიან ლამაზი ქონდა ისე სინამდვილეშიც და მეც რაღაც პონჩი მომეწონა, ხო და პრინციპში აქ მინდა აი ამის მონგრევა, აი ამათი. და აი აქ უკვე ჩავსვა ეს ხე. მაგრამ მაგას უკვე გავაკეთებ დღევანდელ ეპიზოდში. აქ კეივი აღმოაჩინე, ოღონდ ცოტა უცნაურია და კიბეები დამრჩა დასამაგრებელი. ნუ ბოლომდე ეგრე არ მაქვს გაკეთებული. ნუ აქ ჯერჯერობით ჩესტებია, აქ კიდე უნდა დავდგა მოსაჯადოებელი რაღაცეები. კიდევ რა გვაქვს, ხო? ნუ მოდი ჯერ დავიძინოთ და კიდევ განვიხილავთ, აქეთ არის საძინებელი და ამას უყურებთ ხალხობა და ვაჟკაცობა. გეუნებით ძალიან წვალება მოგვიწია, აი ძალიან და აი რო დაიძინებ, ეხა უყურეთ, დაიძინებ და აი მაღლა რო ვარსკვლავები და რაღაცა და აი ძალიან ასწორებს, ნახეთ, აი ძალიან ლამაზი გამოვიდა ჩემი აზრით. აქ ჩესტები, ნუ იქიდან რაც იყო გადავაადგილე, აი აქ რაც იდო მახინჯობა. და აქით გადმოვიტანე, ნუ რაღაცები ხა არ მიდევს რა და მერე უკვე დავალაგებ და წამოიხა განა. ხო, სუგო. აგერ გვიზის სუგო და დაწერეთ კომენტარებში ვის გინდათ სუგოს გაუფართოვოთ თავისი სახლი. ნუ ჯერჯერობით სუგო რადგან სხვა სახელი is not bro და ხა მინდა უი ხო და crafting table და რაღაცეები ჩვენ გვიდევს აი აქ. აქ სამი ცალი ფურნისი და crafting table. ხო ბაკეტიც. ეხლა დავკრაფტოთ ჩვენ კიბეები, ოღონ ესე. ბოლომდე რაც მომიყვება. და მე მგონი ეს აღარ გვეყო? კი. ერთი ცალისთვის გვეყოფა ალბათ, კი ბატონო. და მე მგონი კიდე მიდევს ახლა ჩესტებში. პასუხი რომელსაც ჩესტში მიდევს მე მგონი აღარ მე მგონი ბოლოში? აა, კი ბატონო. ერთი სტაკი მარტო? კაი იყოს ერთი სტაკი. ძაბულა ხო არ მიდევს კიდე. არა, აქ მარტო ნაჯახები და რაღაცები. კი ბატონო. მაშინ ეხლა ჩვენ crafting table. ახო იმენ არეული ვარ ჩემი. გეუნებით 5 საათი ვაკეთებდი და გუშინ ვიდეოზე გადაღება მინდოდა, მაგრამ უკვე ისე მაგრად დავიღალე და კარგ დროს დავიწყეთ, ან პირდაპირ 10 საათი გახდა, 10-11-ზე ვიძინებ, კი არა 12-11-ზე ვიძინებ ხოლმე, მაგრამ ისე დაღლილი ვიყავი, აი არაფრის თავი არ მქონდა, ეგრევე მეთქი გამანებეთ თავი და ეგ არა. კაროჩე დავიწყოთ, საჭმელი გვაქვს, საჭმელი მინდა. დღევანდელ ეპიზოდში ვეცდები, რომ დაიმონდები მოვიპოვო, მაგრამ მე მგონი საჭმელზე ვართ წასასვლელები. ასად არა მაქვს საჭმელი და ფარი გავიკეთო კიდე. ესე. საჭმელი არსად არა მაქვს, ბიჭო? აქ არ მიდის ვაფშე არაფერი. ამას ვერ გავხსნით ვისი. ვაფშე, აი ესენი არის ჩემი აზრით ზედმეტი, ეგ აღარ უნდა იყოს მაღლა ესე. მომგრიოთ. ზედმეტად მომივიდა. იმიტომ რომ მაინც აზრი არ აქვს, ვერ გახსნი და ვერაფერი. და სილამაზეთვისაც არ უხდება. აი ეს ორი ის იყოს, კარგად მეყვება. კაი ბლომად ჩესტები გვაქვს და გადავანაწილებთ მერე რაღაცეებს. ეგა. აქ ესენი. კაროჩე, აქ არაფერი არ მიდევს ჯერჯერობით და ჩასვლასაც და გათვალიერებინებთ. საჭმელი მინდა ჯერჯერობით. აქ ჩესტები ჩავდოთ. ჩესტში რო ჩესტსდებ. აქ ხარ ხო და რას ვიძახდი, რომ მინდა გავაკეთო ნავსადგური. რაღაც ეგეთი რა და იქითაც. ხო და რა ვიცი, როგორ გავაკეთო, ჯერჯერობით ვერ ხვდები და ეს თავზე. და წავედით ეხლა საჭმელი მოვიპოვოთ ჩვენ. და ძალიან მალე მშივდება და საჭმელი მინდა. და ხო, კიდე ფერმაც გვჭირდება. კაროჩე, ერთს მოვკრავ, უმხორს შევჭამ. მოდი აქა. ოტაკა, ოტაკა. სამი ცალი გვაქვს. სამი ცალი ხორცი. წამოდი თორე დაგვეხევა. ეგ არის. წამოეხა იმას. დავიჯერო საჭმელი მართლა არა მაქვს, ბიჭო. მახსოვდა რომ სამი სტეიკი მქონდა, ვახ. სადგან ეს რა არის, რაღაცას მიჩვენებს და გამიტრა კაცმა. ოპალა. ინაცვალე. შენ ვის გაურბიხარ ჯიგარო? შენ აღარ. ეგ არის. და წავედით ეხლა დროულად გამოვწვათ სახლში. მალე. მოდი ამ ხეებსაც წავიღებ, რაც მინდოდა. თუ და ხეებს. უფრო სწორედ რომ შავსვა. ესე და ეგ არის. წავედით ეხლა დავგაზეთ სახლისკენ. რავით. კაი, აუ აქ რა მინდა იქით ამაქმნელი. გამოვწვათ დროზე. 5 ცალი გვაქვს. ნახში რაღაცა არა გვაქვს ბიჭო. ჩემი კაი დავიღალე. მაგ დავბოდიო, მაგრა დავიღალე. ნახშირია, სახლში ნახშირი არა გვაქვს. ჩავალ და ამოვიტან მე მაშინ. კაი, ეს ჩავდოთ. ერთ ცალი ხორცი როგორც გამოიწვება, ეგრევე ჩავდივართ, წავდივართ. კაი, მალე, დროზე. არა, ერთი ცალი არა, კაი. მოდი ეს ჯერ გავაკეთოთ, აქ რაც მინდოდა. არა, ფუში. ეს აქ არა. ეს უკვე უნდა დაიდგას აი აქ. აუ რა წვალება გვიწევს. ესე. ვნახავთ როგორი კეივია აი. როგორ გავაკეთებ, სწორედ კეივში შესასვლელი. ცოტა უცნაურია. პირველად გავაკეთა, საერთოდ მარტო მე მაქვს, მე მგონი ესეთი რაღაც გაკეთებული, არ ვიცი. ოკეი. ანუ ყოფნის კარგად კაცო, იბატონი. აუ ეხა ისო დამიმართოს და მაგრამ ხე მაქვს. აუ ხეო. აჰა. მომენტ. ეხა წერაქვი რო გაგვიტყდეს და მაღლა იყოს. მაგრამ ხეც მაქვს, კინაც მაქვს დავიგიდოთ. ოკეი. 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 და ეხა ნახეთ აქ რა ხდება. აქ ეხა ცოტა ფრთხილად ვიყოთ, თორე რო ჩავარდეთ დავასკდები ზედ. მაინც მაგ წყალი ჩასხმული, მაგრამ მაინც. ეგ არის და აქ ერთიც ესე. ნელა ჩავიდეთ. და ერთიც ეს. ავდივართ ხო ჩვეულებრივად, წავდივართ. ეხა უყურეთ აქ როგორ უნდა ჩახვიდეთ, აი ესე. ჩამოხვალთ და აქედან უკვე აატასავთ ეს. და ჩქარა ვერად ხარ. რა ნუ მერე უკვე როცა მექნება მატერიალები და საშუალება, ეგრევე რაღაცა რაღაცა კაი საჭმელი ვჯამთ. კი გამოიწვევოდა, მაგრამ მაინც აქ ერთი ცალი თორჩი დავდგათ. ცხლა ცოტა დაიმონდები მინდა და კრიპერი. აი მე აქანე მოდიხარ. არ გინდა დარჩი. აი მე ავედი. ავედი დროზე. დროზე აღარ მინდა. აღარ მინდა თქვენი დაიმონდები. აქა მოვა. დამყარი. წავედი მე. წავედი სახლში, აღარ მინდა თქვენი დაიმონდები და თქვენი ყველაფერი. დაღამდა. ზომბი მაგას გართან. ვინმე არ მომადგეს ბიჭო კართან, თორე თქვენ რო გაგიხებთ თავს აი. კაი აქ გამოიწვევოდა მე მგონი, კი ბატონო. ხორცი გვაქვს, რაც კარგია, წამოეხა დავიძინოთ. აი. ეხა ეს რომ მოვჭერი ეს ხეები. სად არის? მომეცი. აი აქ კოპერების გამოსაწველი მაქვს მე. ესე, ესე, ვახ. ესე, ესე. ესე, ესე. ესე და ესე. ესე. ესე, ესე, ესე. ესე. არა მოიცდე. იცდე, აუ გადამივარდაჩი. ესე. ეს სწორად გავიდებ, ესე, ესე და ესე. კი ბატონო, ეხლა ესე, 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 ესე. ეს ესე. ეს უკვე მზად არის. დიდი ფანჯარაც. და ხო. ეს ძალიან დიდი ტერიტორია ხო არა, ისედაც ცოტა ხო არ იმასქნო. და უპატარა კაი არ გვინდა. კაი, ქევში ეხა რაღაცნაირად უნდა ჩავიდეთ. პროსტა სახიფათოა ძალიან. მთავარია კრიპერი არ დაიჭიროს. აქედან ჩავხდეთ. კრიპერ აქ ხარ, კრიპერ. კრიპერი, კარჩი კრიპერი უნდა ავაფეთქო ყველა ვარიანტში. ფარი დაიკავე, შედებილო. აქ არის კრიპერი. კრიპერ. გავანათოთ. კინა მომე. მომერკინა. ანაირად ავიღე ხა ეს ჩიმენთი ბიჭო. აა! დღეს მაინკრაფტი ჭედავს მეგობრებო. გთხოვ რამე არ მომეპაროს ეხა. გიხვეწები რაღაცა. ო, რამდენი რკინა იყო. მადლობა, მადლობა, 10 რკინა იყო ერთ ადგილაში. საო. ესეც მომე. Give me the cookies that. ეს გამოვანათოთ აქეთ. აქ ცოტა, ოპა, ოპა, რკინებია, მაშინ მოიცდე. თუ რკინები გვაქვს. საიდან დადგა ეს წყალი აქ კაცი? ჯერ მოვდეხოთ ესე. ზო. ახლა მომეცი. და მოვახსნათ. რო რამე და გაქცევა მომიწიოს, მალე გავიქცეთ. და აქ უნდა დავნიშნო ეს ადგილი, თორე დავიკარგებ იქ. ვახ, წყალი შემოვიდა შენი. საიდან? კაი. აქანე ვარ, სიმშვიდე აი. ვახ, შენი გული გამისკდა ღამურა. აიმე. სადა? გული გამისკდა ღამურა შენი. მოდაკ, გაპრინდა. გული გამისკდა. ოპ, გოლდი. ვახ, შენი. ცოტა ერთი სამი ცალი დაიმონდი მაინც მინდა, რო. ო, შენი. რო. წერაქვი გავიკეთო. დაიმონდის და მერე მინდა რომ დღეს ნეზერში გადავიდე და ცოტა მიგულაოთ. რაღაც ნივთები გამომასახლებინოთ. გამოსახლებინოთ რაღაცა. მოვაციმინოთ ფიგლინებს. აი აქ დაბლა. კაი, აქეთ ჯერჯერობით არაფერია. ვახ. ახლა გავუყვეთ აქეთ გზას, მაგრამ მე მგონი რომ აქეთაც არაფერია. დავეხა. კაი, ბანძ ქეივში ჩამოსულვართ, ქეივიც არ იყო დაჟე. ნიცა აქეთ რა. ეხლა აუ არა თორ ჩინდეს აქ ვიყავ. რა აქ ვიყავი, აშკარად ვიყავი. დღეს კიდევ ერთი ჩათხრა გვიწევს. ვა ამეების მომგრივა, მაგრამ ამეებს. მაგრამ ეხა როგორ ჩავთხრა? აქ კი ჩამოვედი, მაგრამ მომენტ ვიცი როგორც რამე გზას გავუყვები. პრინციპში მე ვიცი როგორც. ამას ამოვასე და აი აქედან უკვე ჩავთხრი რა. ანუ მას ეს აღარ იქნება აქ წყალი. და სულ ჩავთხრი, მოიცოდე. დავფაროთ. ესე. და მერე უკვე სულ ჩავთხრი აქედან. და კიდევ ერთი კიბი მაქვს დასადგამი. კაი. ეხლა რას ვაკეთებთ? ასე ჩასვლაზე ხო რამე პრობლემა არ არის. მაინც. აუ გიხვეწები ახლა არ დავიბრიდო რა. აი ეგ არის. მაგრამ უნდა დავამოღამნო აქედან ჩასვლა. აჰა. ეგა. ვაფშე აქ ეს იდოს. მაინც უსაფრთხოების ზონისთვის. რატო ეხა ჩვენ რა გვინდა და ჩვენ გვინდა ესე. ეხლა რაღაცას საშინელებას ვაკეთებ. თუ დავიბრიდე. Holy shit. ესენი მინდოდა და თუ დავიბრიდე ხალხობა და ვაჟკაცობა ბოდიშ გიხდით, მაგრამ არ დავიბრიდები. შანსი არა არ დავნებები. მე რამდენჯერ უნდა დავიწყო ბიჭო ჰარდკორი უკვე. თუ დავიბრიდე, აქაც მერე უკვე კარგად მიყოლეთ რა. ესეც ესე. აქაც ესე. ბიჭო, აქ რაღაცას იმასკოს. აი დავიკიდოთ, ავედით ახლა მაღლა. ოპ, ოპ. ოპ. ეს ვის გამორჩაო? მაგრამ პრინციპში ესენი, პრინციპში ხო, მინდა გამოსაწველად, მეთქი რატო ვიღებთ ხოდა. გამოსაწველად გვინდა. რამდენია რა? ხაზადლას კიდე გაიჩნდება დაბლა, ხო? მაღლა. აი, ამოვავსოთ. Ოპ, სტოპ, სტეკ. ესენი კაი ბლომად გვინდა. დაგჭირდება ძალიან თან. თქვენ კიდე მანამდე გამოიწერეთ და დაალაიქეთ ვიდეო. გამომიწერეთ, გთხოვთ, რომ მალე ავიდეთ 1000 გამომწერზე მინდა, მალე ასვლა ხალხო, რომ გაფცბე უფრო მაგარი ვიდეოები თუ არ დაგიდო და ჩემი გეიმინგ სეტაპი უნდა მოვხოდო მე. ნუ უკვე 1000 გამომწერზე ხო მუშაობ. ნუ 1000 გამომწერზე თუ არ ხარ, ფულს არაფერი გირიცხავს პროსტო მაგრო რა. კაროჩე, ეს გვიტყდება ჩვენ. მალე დაიმონდებზე ჩავედი მე და რეიბია მოვიტან. კაი, 17 ცალი რკინა გამოვწვათ და ჩვენ გვინდა ეხა ესე და ეს. ახალი წერაქვი. წერაქვის მოჯადოვებაც მინდა. მე მანამდე რა ვიცი. ოპა, გარეთ გაგვაწვინს. იცი რა არ მესმის? Respawn points რო ვიღებ, ხო? რა აზრი აქვს? ზომბი! მოახდე. ბუმ! ხო. გამიტყდა თო, ვერ მოვკალი, ვერ დავატყ. ვახ, აუ და ფუტკრის ისა, ფუტკრის მუღამი მაქვს, მაგრამ ამ ყვავილზე დაიოჟება? ფუტკარი? ჰა? ფუტკარი ამ ყვავილზე დაიჯიჯება? პროსტო ყვავილის მომტრევას არ ვაპირებ მე. ოპ, ოპ, აქეთ ქევი ვინიპოვა, ვინო? დაიმონდებს ხო არ ავიღებო? აუ არ მინდა შენი ქევი და შენი ჯანდაბა. ესეთი ქევები არ ვევასება, თორე დავიხშობთ. ფუტკარი გვინდა, ფუტკრის მოღამი მაქვს, მაგრამ ფუტკარი. ბიჭო, სკარ სად არ არის? ფუტკრის კა გვინდა. ნუ წავედით სახლში. წავედით. ვაიმე, სვეტა ვინახე კი ნაღამ ჩავარდი, ბრატ. ყურადღებით უნდა იყო, ხახო. ეს ხე მოვუჭრათ. არ გვიხდება, არ ჩვენ სახლს. მაგრამ ხეს კი მოვუჭრი მომენტ. კაი ხო. შენ თუ არ მოგწდე დამაცდე. ეგ არის. If გაჯობე. ოუ, ჰა. ეხა ნახე მე რა გავაკეთო. ვის ექნება შუგერქეინების ფერმაო? ვისო? აი აქ ბრატ გავაკეთებთ ეხა ჩვენ შუგერქეინების ფერმას. ვის ექნება შუგერქეინების ფერმაო? ვისო? რა კაი გამახსენდა ეხა. წავედითო ეხა იქაო, ვინ იძახისო, რომ შუგერქეინები უნდა მოიტანოსო? ვაიმე ფუცლები, აუ, ეს მაგარია ძმაო, კიდე კაი გამახსენდა. პროსტო რამხელა შუგერქეინი. 4 ცალი. ვინაცვალი? 4 შუგერქეინი მაქვს. ვაუ, goodbye. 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 წავედით ახლა შენი შუგერქეინების ფერმა მონგოლურ. კაროჩე, სახლი გვაქვს, ძაღლი ყავს, შუგერქეინების ფერმა ყავს, ცხენი! აუ, ცხენი მინდა. ბაბუა დრაქს ეწყინება ცხენს თუ ვერ ვიპოვე ახლა. თან მაგრად ეწყინება ბაბუა დრაქს. აი მაგრა გაბრაზდება. გაფცბრა. მის ცხენს ვიპოვია დაგიბრუნდებით. ამას უყურეთ ხალხო ვინ ვიპოვე. წამოშენი შენ ბრატ. წამოყევი. ვაიმე, ამან კი არ იცი სად მივყავარ. ფუტკარი გავაძრე ხალხო, ანუ იმედია ცხენსაც რო რამე და ვიპოვით. რა დამჯერია. ძალიან თან. შემოდი. ვაიმე. მოდი, მიწა მაქვს. კი. ეს ხო ერთია. ვახ, სად წახვედი? მოდი, ქალო, თუ კაცო. კაცია, მოკლედ, გადაწყვეტა ეს მეგობრებო, კაცია, ესეც კაცია, ბიჭია. ამას უნდა დავარქვა. ტუტუ! ტუტუ! ამას ერქმევა დღეიდან ტუტუ. მოდი ტუტუ. მოიცადე. ამას ეხა ყვავილი მინდა. მოიცა. ყვავილი. ყვავილი აქ, აქანე. კაი. სამ. მოდი, ყვავილი, აი. აი ყვავილი მაქვს. ეხა მოიცადე. აუ, ამას სად დაურგა ეხა ეს ყვავილი? აი აქ კუთხეში. ჩავსვათ მიწა. და დაურგათ. მოდი, ჰა. უზა. ამას ეხა თავის კასაც მოუტან. მოდი. სო ეგ არის. ფუტკარი ყავს. ძალიან კაი. ეხა ამას კასაც მოუტან, მაგრამ აუ სკას ის უნდა. მე მგონი არ მოტყდება ეხა სკა. მოტყდება? ის როგორ ვერ დავინახი აქ. ო! ცხენი გაიჩიტა! აუ, ჩემი კაი, ყველაფერი ერთად გაიჩიტა, რას ამბობ? მოიცა ბრატ, შენ უნდა მოგითვინე. მოთვინიედი რა. მოთვინიერდა? მიდი. აუ, მოთვინიერდი, გოგო. კი არა და ბიჭო. მოთვინიერდი, გთხოვ. გემუდარები. გეხვეწები, ნუ გამათენებინე, გთხოვ. აუ, რა ჯილტი ცხენია τσι. მოდი გთხოვ რა. მოთვინიერი რა, გეხვეწები. გინაცვალე. ვიცი ამას ეხლა სადლი როგორ დავადგა. ჰა? ვერ გადმოვდივარ. დამირხა. გადმო რაღაცა ქენი ჩემი კაი. აუ დამირხა. აჰა. გადმოგვიხვეწები. კაი. წავედი, დროზე სახლში მივიყვანო ეს სახლთან. ამის კარო მომენტ ახლა ჭირდებოდა Silk Touch, ხო და მე Silk Touch-ი არა მაქვს. ვოი, სკელეტონი არ არისო აქ, ანეო. კაროჩე, ცხენი გყავს, ფუტკარი გყავს, შენ დებილო. შენ დამპალო რა. ო, შუბი დააგდო. შუბი და power 2 unbreaking 2. შუბი დამიგო, ჩემი ბაბოს გაფიცები. შო როგორ რა? ოპა. შუბი გვაქვს. ძალიან კაი. აუ, მიდეო რამდენ ხნიანი რა მომივიდა. აუ, აი ეს თაფსდებს და მე მგონი სკა უნდა ამას. თაფლი სად დადოს აღარ იცის. კაი, ეს როგორ გამოვასწორო მეორე ბოუს მინდა. მეორე ბოუსთვის ისინი მაქვს? აუ, არ მაქვს რას ამბობ. მოკლედ აქ დავასრულებთ ვიდეოს გადაღებას, სულ ეს იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდხნიანი გამოვიდა, უკვე 40 წუთიანი ვიდეო გამოგვივიდა, ამიტომ დაგემშვიდობებით, აბა ჰე, აბა ხო, შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ბაი!